ავტოფარეხებთან დაკავშირებით სასამართლოში. მაგრამ თქვენთან მითხომებს რა. მიზეზი? თქვენთან პირადულად თქვენთან მითხომებს. და მიზეზი? თქვენთან მითხომებს პირადულად. ბატონიშა, ჩვენ გვაქვს ჩანაწერი თქვენი და ვიცით რატომაც არა. თქვენი და მამუკა ახობაძის პირადი საუბრის ჩანაწერი გვაქვს, რომელსაც უახლოეს დღეებში გამოვაქვეყნებთ და სადაც თქვენ მათ ძალიან გვაშორეთ რა. სადაც სადაც თქვენ დროს ხარჯავთ ყველა. არ ხარჯავთ ჩანაწერი გვაქვს მამუკა ახობაძის და თქვენი სადაც თქვენ მას მოიწოდებთ. არა, ვაქვეყნებთ. აბა შეინახეთ რა.